1999 წლის 9 აპრილის ტრაგედიიდან 36 წელი შესრულდა. 9 აპრილის აქციის დარბევის შედეგად 21 ადამიანი დაიღუპა, აქედან 17 ქალი, ხოლო ოთხი მამაკაცი. გარდაცვლილებს შორის იყო არასრულწლოვანებიც. წავიდეთ ერთად ქაშვეთის წმინდა გიორგის ეკლესიაში და მადლობა შევსწიროთ უფალს. საქართველოს ისტორიაში ყოფილა დიდებული წამები და ეს წამი არის ერთ-ერთი უდიდებულესი. 1999 წლის 9 აპრილიდან ზუსტად მეორე წლის თავზე, 1991 წელს საქართველოს უზენაესმა საბჭომ ზვიად გამსახურდიას მეთაურობით საქართველოს დამოუკიდებლობის აქტი მიიღო. დამოუკიდებლობის აღდგენის გამოცხადება 9 აპრილს, ვინაიდან ამ დღეს გადაწყდა საქართველოს ბედი. 9 აპრილის წამებულთა სულები დაგვცქერიან ჩვენ და ხარობენ ზეციურ ნათელში, რამეთუ აღსრულდა ნება მათი, აღსრულდა ნება ქართველი ერისა, გაუმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოს. დაღალდეს ღმერთი!